ოდნავ წინ დამოწინე. ერთი წამი, ერთი წამი, ერთი წამი. ოდნავ წინ რომ წერის ეტია. ბატონო ახტანგ. პირველი ბოლო ინფორმაციით რო დავიწყოთ დაბლა ცოტა მეკარველი. დავწიოთ ხალხნო. დავწიოთ რა. არა, არა, მაგრამ. პირველ რიგში მინდა უსამძიბრო ოჯახებს, ძალიან მძიმე სიტუაცია, 9 ადამიანი გარდაცვლილი. ყველა ოჯახებს უსამძიბრებ ამ მძიმე სიტუაციაში. რისაც რა თქმა უნდა, დღესდღე ასლავი ბოლოს ეს ხელი ჩვენი ვარაუდით ასეთი დაკარგული აღარ არის და სამწუხაროდ სამუშაო შეიძლება. იქიდან გამომდინარე, რომ მშენებლები მაინც ვარაუდობ საფრთხე შეიძლება კიდევ მოხდეს რაღაც ჩამოშლა, რაღაცა ნაწილის ცოტა პეტროსინკარები, პეტროსინკარები გადმოწეული და სანამ არ მოხდება მშენებლები შეგდება, ეხლა იჟელებენ თუ როგორ არ მოხდეს ეს ბეტონების ჩამოხსნა, სინკარების ჩამოხსნა და ექვემდებარება დემონტაჟს თუ არის რაღაც ნაწილი მაინც, რომელიც კორპუსზე ამას მშენებლები რაც. ნუ სამწუხაროდ კიდევ 9 გადაცვლილია.